საუბარი და დავიწყოთ აღნიშნულ კანონ პროექტზე, თუმცა სანამ კანონ პროექტის დეტალებს მიმოვიხილავთ, აუცილებლად გვინდა ზოგადი მიმოხილვა მოვისმინოთ. თქვენგან ჩვენ წლებია ვაკურდებით, რომ პარლამენტში და ზოგადად ქვეყანაში უფრო ფართო დისკუსიები საკანონმდებლო კუთხით ნაკლებად მიმდინარეობს და ხშირ შემთხვევაში ეს დისკუსიები, რომელიც აუცილებელია, რომ სამართლიანი შრომითი პირობები და ღირსეული შრომითი პირობები დაინერგოს, შეიქმნა ჩვენ სახელმწიფოში, კონკრეტულად ფინალამდე ვერ მიდის. რა არის ამის პრობლემა, რატომ არის სახელმწიფოში და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ნაკლებად პრიორიტეტული აღნიშნული საკითხი და რატომ არ არის პარლამენტარების ყოველდღიური დღისწესრიგის მთავარი თემა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. კიპასუხებს კითხვაზე, უბრალოდ საკითხი პარლამენტარებისთვის ალბათ არის იმდენად არასაინტერესო და იმდენად ისეთი კუთხით უდგებიან, რომ ეს არ არის მთავარი დღისწესრიგი მათთვის, რომ ფაქტი სახელზეა ჩვენი სიტყვებიდან გამომდინარე ჩანს, რომ საერთოდ არ არის ეს პრიორიტეტი პარლამენტარებისათვის. ეს რომ პრიორიტეტად იქცეს პარლამენტისთვის, ჩვენის აზრით არის ძლიერი პროფესიული კავშირები საჭირო ქვეყანაში, რომელიც მოუწოდებს ყოველდღურად და იმშრომებს ყოველდღურად ამ ადამიანებთან, რომ გააგებინონ და მიიტანოს პარლამენტარამდე შრომელი ფარგლის პირები და შრომის კანონში ერთანი ცნობები. უნდა დაარწმუნოს პარლამენტარები ამ საქმეში, რომ შრომის კანონში ერთანი არის აუცილებლად საკითხის მნიშვნელოვანი ცნობები, რომელიც ჩვენ შევიმუშავებთ, რომელიც არის ნამდვილად ისეთი შეიძლება იყოს მინიმალური ზღვარიც კი და არა ისეთი, როგორიც მოთხოვნილია დაუშვათ ევროკავშირის და ასე შემდეგ სხვადასხვა ორგანიზაციებისგან. ამიტომ პარლამენტარებს აუცილებლად უნდა გამოგებინოთ ჩვენ და ჩვენმა პროკავშირების სიძლიერემ, თუ მას დარგალეს არესმის ნებაყოფლობით, უნდა გაიგულოთ, რომ მოგვისმინონ როგორც შრომახალხო, როგორც მათ ამომრჩევებს. საზა, უფრო დეტალურად რო გითხრათ, ვინ მუშაობდა კანონ პროექტის შედგენაზე, ჩვენ როგორც ვიდეოში მოვისმინეთ, თქვენ თქვით, კანონ პროექტი, რომელზეც მუშაობდნენ შრომელი ადამიანები, ეს კანონ პროექტი არ დაწერილა კაბინეტებში, უფრო დეტალურად რო გითხრათ. ჩვენმა დამოუკიდებელი პროფესიების ახალმა გაერთიანებამ ამ კანონ პროექტზე იმუშავა, ბატონ ბეკანაშვილში და მეთან, ძირითადად ეს კანონ პროექტი მიუძღვნა სოლიდარობის ქსელის იურისტის ბატონ დავითუნ სარაშვილის მიერ, თუმცა შემდეგ ეს ყველაფერი დაიხვეწა მშრომელებთან ერთად, რომელიც სხვადასხვა სფეროში არიან დასაქმებული, მათ შორის მეტროში მემანქანეების და ასე შემდეგ მუშებისა, სოციალური მუშაკების მიერ, მომსახურების სფეროში დასაქმებული ადამიანების მიერ, ექთნების, ექიმების, ყველა მათგანთან ჰქონდა კონსულტაციები. ჭიათურაში ვიყავით ჩასული, მაღაროელებში ვხვდით, რუსთავის სოლიდარობის კავშირის წარმომადგენლებთან ერთად და სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად. პირდაპირ მნიშვნელობით იგულისხმება ის, რომ ეს კანონ პროექტი არ დაწერილა ნამდვილად არც კაბინეტებში, არც რაღაც სასტუმროებში და რაღაც მრავალმხრივ შეხვედრებზე, სადაც როგორც დღეს არის ასე ვთქვათ წესი, წყალებში წესი, რომ პროექტები იწერება რაღაც დიდ სასტუმროებში სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართულობით. ჩვენის აზრით აუცილებელი იყო გაკეთებულიყო ის ნაბიჯი, გადადგმულიყო ის ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდით მშრომელებს, რომელსაც მართლა თავის საკუთარ თავზე და თავის საკუთარ ორგანიზმზე აქვს წლების განმავლობაში გამოთქმული და დაგროვებული ის რუტური მშრომელი, რომელიც ვახსენე, რომელიც მართლა მშრომელები და მართლა ჟურნალისტებსაც აქტუალურად და ყველა მშრომელ ადამიანზე მოდის, გვინდოდა რომ მშრომელი ადამიანების გავლით მოხვედრილი იყოს ყველაფერი პარლამენტში, ბატონო ბეკანაშვილში მიცილება გააკეთა პარლამენტში, ამიტომ როგორც ვწერეთ, ჯერ საკომიტეტო მოსმენებზეც არ დაუჭირეს მხარი და შემდეგ პლენარულ მოსმენებზეც. ზაზა, ჩვენ გვაინტერესებს ასევე უშუალოდ აღნიშნული კანონ პროექტის კონკრეტული დეტალები, რა მიმართულებით მითხოვდით ცვლილებებს, რა იყო ეს ცვლილებები, რა საკითხებს შეეხებოდა, რომ ჩვენ მაყურებელმა და ფართო საზოგადოებამ უფრო გაიგოს დეტალები, თუ რატომ გახდა აღნიშნული ცვლილების დღისწესრიგში დააყენება აუცილებელი. ეს იყო ნამდვილად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მშრომელებისათვის, რომელიც ეხებოდა სამუშაო დროის რეგულირებას, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით არეგულირებდა ადამიანების დასაქმების დროს. ამ კანონ პროექტში იყო ხაზგასმული ის, რომ ადამიანი უნდა მუშაობდეს კვირაში 40 საათს და თუ 40 საათზე ზემოთ იმუშავებს, მას უნდა აუნაზავებს ეს ზედანაკოთურად 150%-ის, ანუ 1.5 კოეფიციენტის მოდელობით. ეს და მაქსიმალური ზღვარი იყო 60 საათი. 60 საათის ზემოთ უკვე დამსაქმებელს არ ექნებოდა უფლება ემუშავებინა ადამიანი სამსახურში. ასევე იყო
ღამის საათების ანაზღაურება ყოფილიყო განსხვავებული ტარიფით. შესაბამისად, თუ დღის საათებში ეგრე პოზიციაზე ადამიანი იღებს რაღაც გარკვეულ თანხას, უფრო მეტი, ანუ 1.25 კოეფიციენტით მეტი უნდა აიღოს ღამის საათში მუშაობა, ღამის საათის ანაზღაურება, რადგან ღამის სმენაში მუშაობა საკუთარ მეცნობს გამოცდილი და კონტაქტასაც რამდენად რთულია. ასევე რეგულირდებოდა შესვენებისა და დასვენების დრო. კონკრეტულად ეს გულისხმობდა იმას, რომ თუ ადამიანი იმუშავებდა წლაში დაუშვათ 8 საათიან ან 10 საათიან ან 12 საათიან სმენას, მინიმუმ 12 საათი უნდა დაესვენა, მაგრამ თუ იმუშავებდა 13 საათიან ან 15 საათიან, იმდენი უნდა დაესვენა, რამდენიც იმუშავა. ევანდელი მოცემულობით არის ესე, რომ დაუშვათ თუ იმუშავა 24 საათიანი წლა ადამიანმა, შემდეგ შეიძლება 12 საათი დაესვენოს და კიდევ 24 საათში კიდევ 24 საათიან წლაში გავიდეს. შესაბამისად, ჩვენ ვთვლით გამასამკანო პროექტს. ასევე შესვენების დრო, როდესაც ადამიანი მუშაობს დაუშვათ 24 საათიან წლაში, მას ნამდვილად არ ყოფნის ეს საათიანი შესვენება ადამიანის მდგომარეობიდან გამომდინარეობს უნდა და ეს იყო ფუნდამენტური მნიშვნელობის, რაც ადამიანებისთვის დღეს არის სასწორფოს მნიშვნელოვანი დასაქმებულებისათვის. ასევე ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თავს იყრიდა, რომ ადამიანებს ქონოდა ცოტა ახლოს დაახლოებული კანონპროექტი, კანონის შრომისა, როგორიც არის დაუშვათ გერმანიის გამოცდილება და ეს ჩვენმა ინგლისმა სხვადასხვა ქვეყნების ლოგარითმებიდანაც თქვა უნდა შეკრიბა და ცოტა დაგვაახლოებდა იმ განვითარებული ქვეყნების შრომის კანონს, როგორიც ჩვენი კანონპროექტი იყო, თუმცა სამწუხაროდ ბატონზაზა ამ ეტაპზე კანონპროექტი ჩავარდა და სანამ სამომავლო გეგმების შესახებ კითხავთ, თქვენ აღნიშნეთ, როდესაც კანონპროექტის შედგენაზე მუშაობდით, უშუალოდ ხვდებოდით სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს და უშუალოდ იცით ის წუხილები და პრობლემები, რასაც ეს დასაქმებული ადამიანები ყოველდღურად აწყდებიან. სანამ გაგრძელდება კანონპროექტზე, ახალ კანონპროექტზე მუშაობა ან სხვა გზით გამოსავლის ძიება, საინტერესოა რა კეთდება იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც არაღირსეულ და არასამართლიან დასაქმების სამუშაო გრაფიკით მუშაობენ, ამ ადამიანების მხარდასაჭერად რა კეთდება? უპირველეს ყოვლისა, უნდა ჩვენი პროფკავშირი დაერთიანება ცდილობს, რომ ადგილობრივ დონეზე საწარმოებში გააზრდოს და შექმნას დამოუკიდებელი პროფესიული კავშირები და გააძლიეროს ეს მოძრაობები, რადგან აუცილებლად მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში გაძლიერდეს პროფკავშირები, ისეთი დამოუკიდებელი პროფკავშირები, როგორიც შვედია, რომელსაც ნიშნულად არ იყოს საზეთნოს დამსაქმებელი, დაიძდება და დაელაპარაკება და წინააღმდეგ შემთხვევაში მოუწევს გაატაროს ის ცვლილებები დამსაქმებელს, როგორც მოუწია სატრანსპორტო კომპანიის შემთხვევაში, რადგან სხვა გზას არ ვერფედავთ, უბრალოდ თუ არ განვითარდა გაძლიერდა საქართველოში პროფკავშირები. ესაბამისად, ეს ტენდენცია, რაც დღეს არის გამოკვეთილი, რომ მართლაც 14-17 საათი ამუშავებენ განსაკუთრებით მომსახურების სფეროში ახალგაზრდა ადამიანებს, ამასთან იყო ფაქტი, რომ კონსულტანტი გეგონა პარკურში ცუდად გახდა. შესაბამისად, მათ ეწურებათ ადამიანები ესურში, ჯანმრთელობის პრობლემები ექნებათ. ეს ყველაფერი ჩვენ დაგეგმილად გვაქვს, უნდა გავაგრძელოთ რეგიონებშიც, ისევ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩათვლას იგივე კანონპროექტზე და შეიძლება სხვა მხრიდაც გავაძლიეროთ ეს კანონპროექტი და ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას, რომ დავუტკიცოთ პარლამენტარებს, რომ ეს არის ნამდვილად ღირსეული და აუცილებელი. ამიტომ ძალიან დიდი ბრძოლა და შრომა არის დასაწევი იმისათვის, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია. ბატონო ზაზა, აი მათ საკითხში აუცილებლად ნაკითხოთ, თქვენ დასაწყისშიც ისაუბრეთ და იმ ვიდეო მიმართვაში, რაც ჩვენ ვიხილეთ, საუბრობდით დეტალოდ იმის შესახებ, რომ ვცდილობთ, რომ კანონმდებლები დაარწმუნოთ და ჩვენ ნახეთ, ვინ მიიღო მონაწილეობა კენჭისყრაში, ვინ თავი შეიკავა, ვინ საერთოდ უარი განაცხადა. ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი. ჩვენ ვიცით, რომ ოქტომბერში სავარაუდოდ ჩატარდება არჩევნები და აი ამ თვალსაზრისით მართველი პარტია ცდილობს, რომ კეთილგანწყობა მოიპოვოს ნებისმიერი სახით მისი ამომრჩევლის. თუნდაც ეს საკითხებზეც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ, რომელიც პირდაპირ გადის ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე, გადის მის შრომაზე, მის ღირსებაზე. ამგვარი ნაბიჯი, როდესაც ერთგვარი გულგრილობით უყურებს ესეთ მნიშვნელოვან საკითხს, ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ უმუშევრობის ფონის და პანდემიის ფონიც, რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი ამომრჩეველში, ეს რა და მოქალაქეებში ბუნებრივია რა განცდებს გააჩენს და აისახება თუ არა ეს თითოეული მოქალაქის გადაწყვეტილებაზე არჩევნებში.
რა თქმა უნდა, აისახება თითოეული მოქალაქის ბიტუმეტეს შრომელი და დასაქმებული ადამიანებისათვის, თუმცა ჩვენი სიტუაცია მეორე პრობლემა არის დღეს სამუშაო ადგილები, უმუშევარი უამრავი ადამიანი, თუმცა ეს ადამიანები რომ დასახლდნენ ამისათვის მიზანი მიმართული სოციალური პოლიტიკა ქვეყანაში გასატარებელი, რომელსაც დამწუხაროთ არც ერთ ხელისუფალი საქართველოში ამ ბოლო წლების განმავლობაში არის არც ერთი ხელისუფალი არ უზრუნველყოფს და არ მუშაობს ამ მიმართულებით, რომ დასახლების პოლიტიკას და დასახლებას და ღირსეულ დასახლებას ხელი შეუწყოს ამ ქვეყანაში და სწორედ ის რომ დაცხადებული აქვს საქართველოს რომ არის სოციალ-დემოკრატიული, საქართველოს ხელისუფლების სოციალ-დემოკრატიული რაც მიზნებიც და როდესაც უნდა იყოს კონსტიტუციაში წერია რომ საქართველო არის სოციალური ქვეყანა და უნდა იყოს სოციალური დამოკიდებულება, ეს ჩანაწერი მხოლოდ ჩანაწერად რჩება და ფაქტი სახელზეა რომ დღეს ადამიანები გულუშრომაში არიან და ამ კანონის ხარდაუჭერლობით კიდევ ერთხელ დაამტკიცეს საქართველოს პარლამენტარებმა ის რომ საერთოდ არ აქვთ გაცდა იმისა რომ ადამიანები დღეს საქართველოში რაღაც საშინელ მდგომარეობაში შრომობენ, საშინელ სიტუაციაში შრომობენ, შესაბამისად ეს იმოქმედებს აჩვენებს რა თქმა უნდა და მე დარწმუნებული ვარ რომ უნდა ბატონო ზაზა, აი შეჯამების სახითაც გკითხავთ, რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯები და რა ფორმით აპირებთ სამართლიანი და ღირსეული სამუშაო პირობების შექმნას საქართველოში? თქვენი წილი რა იქნება ამ ბრძოლაში? მე გეტყვით დღეს ასევე კანონპროექტის განხილვა მიიღო საპროცედურო კომიტეტზე საქართველოს პარლამენტში, დიმიტრი კიკიშვილს აქვს და რეგისტრირებული შრომის კანონის შესაძლებლობები და სწორედ ჩვენი ასე ვთქვათ ინიცირებული კანონის ჩავარდა უკავშირდებოდა დიმიტრი კიკიშვილის ინიცირებას და ერთ-ერთი მიზეზი თუ არა ერთადერთი ეს იყო რომ როდესაც ჩვენი კანონპროექტი განხილებოდა კომიტეტებზე ბატონი დიმიტრი კიკიშვილი ბრძანებდა რომ ჩვენ იმდენად დიდი მოცულობის კანონპროექტი შემოგვაქვს პარლამენტში რომ ამასაც კი მოიცავს რასაც ჩვენ საუბრობთ, ამიტომ თავი დავალებოთ ამაზე საუბარს და ვისაუბროთ იმაზე რასაც მე დავარეგისტრირებ და დღეს ვიყავით სწორედ და ფაქტიურად ის სამუშაო დრო რაც ჩვენ ქონდა ნაგულისხმებიდან დაწერილი აბსოლუტურად იმ არ მოდის ჩვენ კანონთან ახლოსაც კი მისი ამ ნაწილში, თუმცა არის რაღაცეები რასაც შეიძლება შრომის ინსპექციის მიმართულებით რასაც შეიძლება მათმა მხარი დაეჭიროს, თუმცა ეს უბრალოდ მოცულობის პაკეტია. შესაბამისად თუ ერთ რაღაცას დათანხმდები იმ კანონპროექტში რაღაცაზე უარის თქმა გიწევს და ეს რაღაცაზე უარის თქმა არის ის სწორედ რაზეც ჩვენ თქვენს უარი. შესაბამისად ჩვენი ბრძოლაა გაგრძელება იმართულებით რომ ბატონ დიმიტრი კიკიშვილი და პარლამენტარებსაც დავანახოთ ის რომ რაც კარგია ჩვენ კანონპროექტში, ჩვენი კანონპროექტიდან ეხმარებოდა, რაც კარგია მათ კანონპროექტში იქიდან ეხმარებოდა, რაღაც კონკურენციის დონეზე კონკურენცია შემოვიდნენ ფაქტიურად და ეს არის ყველაზე მძიმე რომ შრომელი ადამიანები შრომას არ აღდებენ არაფრად და მარტო თვითონ გონიათ რომ თვითონ არიან ყველაფრის გადამწყვეტები ამ ქვეყანაში და ჩვენ მაგას როგორც ერთობა 2013-მა თავისი ბრძოლით წლების განმავლობაში და დაგროვილი გამოცდილებით ვაიძულეთ სხვაგვარად რომ არ დაგვიტოვეს ძალიან ცუდია ეს თვითონ კონსტიტუციური უფლება ყველასი გაფიცვა თუ სხვაგვარად არ დაგვიტოვეს ხელისუფლება და შრომელი ადამიანებს ისევ ასეთ კამერულ სიტუაციაში დაგვწევს რა თქმა უნდა გაძლიერდება წინააღმდეგობები გაძლიერდება რომ ხშირებით ამას ჩვენ უზრუნველყოფთ ჩვენი გარანტიები რომ გაძლიერდეს და შესაბამისად მოგვიწევს თუნდაც გაფიცვების სახით რომ დაუმტკიცოთ ამ ხელისუფლებას და ამ ქვეყანას მართავს ადამიანები და არა მარტო 150 დეპუტატი რომელიც რა გადაწყვეტილებასაც უნდა იმას მოგვიწევს პარლამენტში. დიდი მადლობა ბატონ ზაზა რომ იყავით ჩვენ სტუმარი, ზაზა ბარბაკაძე დამოუკიდებელი პროფკავშირების ახალი გაერთიანების თავმჯდომარე.